პოლიტიკური დევნა გრძელდება ქართულ 20-ების წარმომადგენლების მიმართაც. კოალიციის პრესპიკერის მაია ფანჯიკიძის მეუღლე სამსახურიდან გაათავისუფლეს. ფანჯიკიძის განცხადებით მისი მეუღლის უფროს გადაწყვეტილება ზეწოლის შედეგად მიაღებინეს. Maya Panjikitis მეუღლე პატა თუშურაშვილი ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს ქიმიურ ნარკოლოგიური ექსპერტიზის უფროსი იყო. Panjikitis განცხადებით მის მეუღლეს სამსახურში საყვედური არასოდეს მიუღია. აპრილის პირველ ნახევარში მას პრემია გამოუწერეს, აპრილის ბოლოს კი მოულოდნელად სამსახურიდან გაუშვეს. Არანაირი წინაპირობა ამისი არ ყოფილა, 3 წელი იმუშავა ბიუროში და ფაქტიურად მან ძალიან დიდი წვლილი შეიტანა იმ კონკრეტული ლაბორატორიის მშენებლობაში, რომლის უფროსიც იყო თავად. ჩივილს ვაპირებთ აუცილებლად, უბრალოდ ჩემ მეუღლე აპირებს ჩივილს. პირველმა ის სამსახურში მისულ პატა თუშურაშვილს თანამდებობის ნებაყოფლობით დატოვებას თხოვეს, რაზეც მან კატეგორიული უარი განაცხადა. მეორე დღეს ის სამსახურიდან გაათავისუფლეს. გიორგი ხიზანიშვილმა მითხრა ძალიან აბსოლუტურად გარკვევით, რომ ასე უკვე ერთი წელია თითქოს რაღაცა ზეწოლას აქვს ადგილი, რომ ჩემ მეუღლის პოლიტიკური საქმიანობის გამო გამათავისუფლოს დაკავებული თანამდებობიდან. ადვოკატი სოსო ბარათაშვილი საქალაქო სასამართლოში სარჩელს ერთ თვეში შეიტანს. ის აღნიშნავს, რომ საქმე საკმაოდ რთულია. ماشي თუ ის არაჯერ უნდა თასრულებდა თავისუფლებამ მოსილებას, პრემია კარგი მუშაობისათვის როგორღა მიიღო ეს საკითხავი. თუ სასამართლოები არ დაიცავენ კანონის მოთხოვნას, ასე ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის მოთხოვნას, ბუნებრივია აღნიშნული საქმე გადაიგზავნება ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში. რა არგუმენტით მოხსნეს პატა თუშურაშვილი თანამდებობიდან ამ კითხვაზე ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში არ გაპასუხებენ? ამბობენ, რომ მათი არგუმენტები გათავისუფლების ბრძანებაშია მითითებული. ბრძანებაში კი ვკითხულობთ, რომ ის მოვალეობის არაჯეროვნად შესრულების გამო გაათავისუფლეს.